მოგესალმებით, მე თამუ ნაუჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამფრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მიმდინარე კვირას მესხეთი ქალებისა და გოგონების ძალადობის წინააღმდეგ გამართულ აქციას შეუერთდა. აქციის ფორთოხლისფერი მსოფლიოს ფარგლებში ფილმის ხმა ამოიღე ჩვენება გამართა და ასევე ამის შემდეგ დარბაზში დისკუსიები მოეწყო. დღეს ჩვენ ქალზე ძალადობისა და ნადრევი ქორწინების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი გახლავთ მერსი კორპსის მცირე კავკასიის ალიანსების პროგრამის გენდერისა და მმართველობის კონსულტანტი ნინო რუხაძე და ასევე ვოლფრიჟენ საქართველოს სამცხე-ჯავახეთის სამხარეო განვითარების პროგრამის მენეჯერი ნინო ლომიძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. თუმცა ვიდრე კითხვებს დაგისვამდეთ, მანამდე მინდა ამ აქციის ფარგლებში, ფორთოხლისფერი მსოფლიოს აქციის ფარგლებში, ახალციხეში გამართული ღონისძიების შესახებ გადაღებული მასალა გაჩვენოთ. მოდით ვნახოთ ეს ვიდეო. ახალციხეში ადმინისტრაციულ შენობაში ფილმის ხმა ამოიღეთ ჩვენება გამართა. 45 წუთიან ფილმში ძალადობის მსხვერპლი ქალები ტრაგიკული ისტორიების შესახებ ყვებიან. თუმცა ამავე ფილმში ნაჩვენებია ისიც, თუ როგორ არ სურთ ქალებს ოჯახური ძალადობის შესახებ ხმა მაღლა ისაუბრონ. ფილმის დასრულების შემდეგ დარბაზში დისკუსია გამართა და განსაკუთრებული აქცენტი იმაზე გაკეთდა, რომ აქ ნაჩვენები რესპონდენტების უმრავლესობა ნაადრევ ასაკში გათხოვდა. რამდენადაც ადრეულ ასაკში ქორწინება თითქოს და დემოგრაფიულ ვითარებას აუმჯობესებს საქართველოში, მეორე მხრივ ძირითადად ისინი ხდებიან ძალადობის მსხვერპლი. ანუ მომწიფებელი 14-15 წლის გოგონა, როდესაც ხოვდება ოჯახში, ის არ არის ჩამოყალიბებული, მას არ აქვს საკუთარი ეკონომიკური საფუძვლები, არ გააჩნია მას ეკონომიკური დამოუკიდებლობა, არ აქვს განათლება და უფრო ადვილად ექცევა მეუღლის გავლენის ქვეშ, უფრო ადვილად ხდება ძალადობის მსხვერპლი. ახალგაზრდა რომ ხოვდებიან ახალგაზრდა გოგოები, ასე ვთქვათ, იმათაც სახში არ უნახიათ ის კეთილდღეობა და სიწყლან, რასაც ისინი ხედავენ და მაგისგან რომ გაიპარონ მაგ პრობლემისგან და აი მაგისთვის გადიან და თხოვდებიან ნადრევად და რაც რა თქმა უნდა ვინც რამე პრობლემას ექცევა და ისო მაგ პრობლემა უბრუნდება და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ერთობლივად უნდა მიუდგეთ ამ საკითხს, რომ ასეთი სიტუაციები და ასეთი პრობლემები ჩვენ საქართველოში და ჩვენს კუთხეში რა თქმა უნდა შევამციროთ. დარბაზში ნაადრევ ასაკში გათხოვებასთან დაკავშირებით კანონის გამკაცრება დადებითად შეაფასეს და განაცხადეს, რომ ქალზე ძალადობის შესაჩერებლად აუცილებელია კომპლექსური მიდგომა. მსგავსი ტიპის ფილმების ჩვენება და ხშირად გამართული დისკუსიები ამ თემებზე მოგცემს იმას, რომ ადამიანები უფრო მეცი ფიქრებენ ამ საკითხზე და ისინი უფრო სწორად დაინახავენ ამ პრობლემას და ისინი ასევე შეეცდებიან, რომ თუ დაუშვათ აქამდე არ ხდებოდა ამ თემებზე ლაპარაკი, მათ უფრო მეტი ფიქრობ, უფრო მეტი სტიმული მიეცემათ, რომ ისაუბრონ იმ პრობლემაზე, რაც ფაქტიურად ძალიან ბევრ ოჯახში არსებობს. ამ ღონისძიებით ახალციხელები ქალთა და გოგონათა წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიას ფორთოხლისფერი მსოფლიო შეუერთდნენ. ეს აქცია მსოფლიოს მასშტაბით 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით იმართება. ასეთი ღონისძიება, როგორც ახალციხეში გამართა ასპინძაშიც, ადიგენშიც, დიახ, დღეს უკვე ახალქალაქში, დიახ, ანუ დაიფარა მთლიანად რეგიონი. ფილმის ჩვენების შემდეგ ყველა მუნიციპალიტეტში ეწყობოდა დისკუსია, ადამიანები გამოხატავდნენ თავიანთ მოსაზრებებს, შეიძლება ითქვას რიგ შემთხვევაში რეკომენდაციებსაც იძლეოდნენ. რა არის ის ძირითადი მესიჯი, რაც დღეს საზოგადოებისგან მოდის ამ თემებზე, ნინო? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძირითადი მესიჯი ოთხივე მუნიციპალიტეტში, სადაც კი გამართა ამ დროისთვის, და ხვალ ნინო წმინდაში არის დარჩენილი და იქაც ვატარებთ იგივე ფილმის ჩვენებას და დისკუსიას. მთავარი მესიჯი არის ის, რომ დამსწრე აუდიტორია ყველა ერთხმად ამბობს იმას, რომ ძალადობა დანაშაულია და ძალადობას გამართლება არ აქვს. თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც არის ერთეული შემთხვევები, როდესაც აი ვიღაც აი ამ აუდიტორიიდან მაინც ამბობს იმას, რომ კი ძალადობა არ შეიძლება, იცით, არ უნდა მოხდეს მსგავსი ფაქტები, მაგრამ სადღაც რაღაც გამართლების მოძებნას მაინც ცდილობენ, რომ თითქოს თუ კი ხდება ვინმეზე ძალადობა, ამას რაღაცი გამოწვეული იყოს ეს, დიახ, ამას გულისხმობ. და ეს რა თქმა უნდა ცუდია მაინც, რომ მაინც არსებობს ეს, მაგრამ რო არსებობს, ანუ გამართლება გარკვეულ
ცილად მაინც ძალადობის გამართლება, თუნდაც ერთეული შემთხვევებით რომ არსებობს ეს ძალიან ცუდია. ეს უფრო არიან მამაკაცები, ქალბატონები, ეს უფრო არიან დაუშვათ უფრო ზრდასრული ასაკის წარმომადგენლები, ახალგაზრდები, ანუ ვინც რაღაცნაირად ცდილობს რომ გამართლების ასე ვთქვათ მარცვალი თუ რაღაცა ვისი ყოფს. ძირითადად ალბათ მაინც მამაკაცები არიან, ვინც აი ამ მაგრას ამბობენ, მაგრამ ასევე არიან ქალებიც, რომლებიც იცით როგორ ამბობენ, უფრო სხვა კუთხით. დაუშვათ იმ ქალებს, რომლებიც ცხოვრობენ დაუშვათ იმ პირობებში, რომელსაც ჩვენ შეიძლება ვუყურებთ, რომ გარკვეული ძალადობის მსხვერპლია, თუნდაც არ შეიძლება არ სცემენ და ფიზიკურად არ უსწორდებიან, მაგრამ ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი როა, ან თუნდაც სამსახურში არ უშვებენ, ან თუნდაც ესე, ზოგიერთი ქალი ამართლებს იმას, რომ იცით რა, არა, შეიძლება ეს ქალი ეს ბედნიერია და მას ასე უნდა. ანუ ამართლებენ ამ იმას, რომ ესე იგი ქალს უნდა ასე და იმიტომ ხდება, რომ ხდება ასეთი რამ. ნინო, თქვენ მინდა გკითხოთ პირველი, რომ თქვენ ესწრებოდით კონკრეტულად, როცა ახალციხეში გამართა ღონისძიება და ამ ფილმში ძირითადად აქცენტი რაღაცნაირად მეც გაკეთებული იყო იმაზე, რომ რესპონდენტები, რომლებიც საუბრობდნენ, იყვნენ ნაადრევ ასაკში გათხოვილები. როგორ ფიქრობთ, აი ნაადრევი ქორწინება რამდენად გულისხმობს თავის თავში ზოგადად ძალადობას? ბატონო, გამარჯობა. პირველად ვარ თქვენ სტუდიაში, მინდა მოგილოცოთ ეს ახალი სტუდია, გისურვა წარმატებები. მივესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის საკმაოდ ესეთი მწკინეული საკითხი არის, ზოგადად ეს საკითხი ვესწრებოდი ასევე მშახედრას და მინდა ამ ორგანიზაციას მიულოცო ზოგადად. ინტერნეტ კარგი გადაღებული ფილმი იყო, საკმაოდ კარგი ხარისხი და რეალურად იყო დაჭერილი ის პრობლემები, რაც დღეს ჩვენ რეალურად ჩვენს ქვეყანაში დგას და აქტუალური არის. ზოგადად ნამდვილად შემზარავი ფილმი იყო, რომლის შემდეგაც ძალიან კარგი დისკუსია გაიმართა. ნინოს დავითანხმები იმაში კომენტარს უნდა გამოეხმაურო, რომ ხშირ შემთხვევაში თვითონ ადამიანები ამართლებენ, ცდილობენ მაინც რაღაცა გარკვეული კუთხით გამართლება მოუპოვონ ძალადობას. აქ ამისთვის ალბათ ამის ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი მაინც არის ის, რომ ჩვენ ყველანი მაინც მოდივართ საბჭოური მენტალობის მსხვერპლნი ვართ, მაშინ როდესაც ჯოხი ესეთი ძალადობრივი აღზრდის მეთოდები ითვლებოდა გამართლებულად, თუნდაც დღეს როგორც ქალების შემთხვევაში, ისე ბავშვების შემთხვევაში შემოიძლია თქვა, როდესაც ბავშვზე ხდება ძალადობა, ფსიქოლოგიური, ფიზიკური ძალადობის მსხვერპლიანი ჩვენი შვილები და ის მენტალობა, რომ ეს ჩემი საკუთრება და რასაც მინდა იმას გავაკეთებ და თუ ვცემ ამას ვაკეთებ, ან ძალადობ ფიზიკურად ვაკეთებ ამას იმის გამო, რომ მისთვის არის ეს უკეთესი. ანუ აი ამ კონტექსტში ცდილობენ გამართლებას. რაც შეიძლება, რაც შეეხება ნაადრევ ქორწინებას და არიან თუ არა ნაადრევი ქორწინების შედეგად არსებული ქალბატონები ძალადობის მსხვერპლები, კი ეს ნამდვილად ესეა, ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი ფაქტორი ესე შეიძლება იყოს, ვინაიდან ნაადრევი ქორწინება ზოგადად არის ადამიანის უფლებების დარღვევა არის, ამას გულისხმობს ადამიანს, ქალებს განსაკუთრებით ეზღუდებათ ხელმისაწვდომობა განათლებასთან, მათ არ იციან ქალბატონები. აი რა ის ძირითადი სირთულე რასაც ქალები ნაადრევ ასაკში გათხოვების შემდეგ აი აწყდება და რიგ შემთხვევაში უმკლავდება ლახავს, მაგრამ რიგ შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი აი ამ ყველაფერში არის განათლებასთან აღარ უწევთ, ვეღარ ახერხებენ განათლების მიღებას. ხელმისაწვდომი აღარ არის განათლება მათზე, იმიტომ რომ ქართულ, ზოგადად საქართველოს კონტექსტში ქალი არის, ქალის მთავარი მოვალეობა ოჯახი, ბავშვი გააჩინოს და ოჯახს მოუაროს. აქედან გამომდინარე ეს ვეღარ ახერხებს სწავლის გაგრძელებას, თუ არა გაქვს კარგი შესაბამისი განათლება, შესაბამისად ჩვენ არ ხარ დასაქმებული, არ გაქვს კარგი სამსახური, რაც აი ხება შენს ეკონომიკურ მდგომარეობაზე და აქედან გამომდინარე ხდება ზუსტად ოჯახში ყველა ის პრობლემა, ასევე ხდება ფასეულ, ან ღირებულებების გადაფასება ხდება უკვე როდესაც ჩვენ უკვე გარკვეულ ასაკში შედიხარ და აქედან წარმოიშვება ხშირ შემთხვევაში კონფლიქტები ოჯახში, რის შედეგადაც ქალი როგორც სუსტი სქესის წარმომადგენელი ხდება მამაკაცის ძალადობის მსხვერპლი. შეიძლება იყოს ხშირ შემთხვევაში ეს არის ფიზიკური ძალადობა, მაგრამ ძალიან ხშირად არის ფსიქოლოგიური ძალადობა. კი ბატონო, მადლობა. ნინო, ასე იგი სტატისტიკა გვაქვს საკმაოდ შემაშფოთებელი. 2002 წლიდან 2009 წლამდე გასამაგებულია თინეიჯერების ქორწინების მაჩვენებელი. 2010-2011 წლებში გარკვეულწილად ეს მაჩვენებელი არის შემცირებული, თუმცა 2012-2015 წლებში 9 კლასამდე სკოლა მიატოვა 205 მოსწავლემ, მაგალითად 2000
ძალიან ძნელია ზოგადად ამაზე პასუხის გაცემა. ყოველ შემთხვევაში მე ესე ვიტყოდი, მაგალითად თუ შედარებას გავაკეთებთ 90-იან წლებს, როდესაც მე ვიყავი სტუდენტი და სკოლა ამ პერიოდში დავამთავრე, მაშინ ძალიან ხშირი იყო ადრეული ქორწინებები, აი 14-15-16 წლის გოგონები ძალიან ადრეთხოვდებოდნენ, მაგრამ მაშინ ზოგადად ისეთი სიტუაცია იყო საქართველოში, რომ თითქოს ბევრი ოჯახისთვის დან გათხოვება და გასვლა ეს რაღაცა თითქოს გამოსავალი იყო იმ გოგონებისთვის და ისინი სხვა პერსპექტივა მათ არ ჰქონდათ, ან დაუშვათ ზოგადად სისტემა იყო ქვეყანაში მოშლილი, განათლება, უმაღლესი განათლება ბევრი ომი იყო ბოლოს და ისეთი სიტუაცია იქნებოდა, რომ დაუშვათ სამომავლო პერსპექტივას ვერ ხედავდნენ და გამოსავლად ბევრს ოჯახში ჰქონდა ძალიან რთული მდგომარეობა და ისინი გამოსავალს ხედავდნენ გათხოვებაში და ოჯახიდან გასვლაში. თუმცა ეხლა დავუშვათ ამ სიტუაციას თუ შევადარებთ, ეხლა გაცილებით უკეთესი დღეს არსებულ ვითარებას დიახ ქვეყანაში, ახალგაზრდებს, როგორც გოგონებს, ასევე ვაჟებს ძალიან პერსპექტივა გაცილებით უფრო დიდი აქვთ, როგორც განათლების მიღების კუთხით, თუნდაც როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ჩემს დროს მაგალითად შეუძლებელი იყო გეფიქრა და გეოცნება, რომ სწავლა გაგიგრძელებინა კარგ ნორმალურ სასწავლებელში, ასაფარ გარეთ გასულიყავი. თუმცა ბოლო დროს სტატისტიკა მომატებულია. ხო და ეს მიკვირს, რატომ არის? დაუშვათ, მე ჩემთვის გასაკვირია, როდესაც ეხლა აქვს ადამიანს იმის პერსპექტივა ახალგაზრდას, რომ კი არ გათხოვდეს და ოჯახი შექმნას და რაღაცა ეს მძიმე უღელი დაიდგას კისერზე, არამედ განვითარდეს თავის პიროვნულ განვითარებაზე, იზრუნოს პროფესიულ განვითარებაზე და შესაბამისად უკეთესი პირობები შეიქმნას და შემდეგ გათხოვდეს. მე მაგალითად მიჭირს პასუხისგაცემა. ძინეთ, თქვენ როგორ ხსნით იმას, რომ საქართველოს მაღალი მაჩვენებელია ნაადრევი ქორწინების? კი, საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და ჩემთვის ძალიან შემზარავია ეს ციფრები. ნინომ ის ფაქტი ძალიან კარგად ახსნა, რომ დღეს ბევრად უკეთესი სიტუაცია განათლების კუთხით, ბევრად უფრო განვითარების სხვა ეტაპზეა ჩვენი ქვეყანა გადასული და რატომ ხდება ესე. ჩემი აზრით, აქ ალბათ ისე ოჯახში აღზრდასთან გვაქვს პრობლემა. ხშირ შემთხვევაში ოჯახში ახალგაზრდები არიან, ბავშვები, არ აქვს მნიშვნელობა გოგონა ქორწინდება ადრე თუ ბიჭი ქორწინდება ადრე. ორივე არის, თუნდაც 18 წლამდე ქორწინების პერიოდში ორივე არის ბავშვი და ორივე შესაძლებელია გახდეს ზალადობის სიტუაცია. ხალხზე ხალხზე ის მომდინარე დაისახება. კი ბატონო. იმიტომ რომ შემდგომში უხდება ბავშვობა გაჩენა და ასე შემდეგ. კი, ჩვენ ხშირ შემთხვევაში მშობლები ვერც კი ვაცნობიერებთ თუ როგორ ზალადობთ ჩვენ საკუთარ შვილებზე. იმ ძიმე პირობებიდან გამომდინარე, რაც შეიძლება სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები და ასევე მშობლებისგან დამატებული, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ემოციური ძალადობის მსხვერპლი როცა ხდება, ის ფიქრობს იმას, რომ მე გავექცევი ერთ პრობლემას, დავაღწევ თავს ამას და ეჩეხება უფრო რთულ პრობლემას. აქ არის კიდე მეორე პრობლემა, რა, ხშირად ეს თემა არის ტაბუდადებული თემა ჩვენს ქვეყანაში და ხშირად ჩვენი ოჯახების არის ტრადიციის ნაწილია თუ რა არის, ძალიან ჩაკეტილად ვზრდით ჩვენ შვილებს, არ აქვთ იმათ შესაბამისი განათლება, იგივეს ქნება სექსუალური ცხოვრება იქნება ეს თუ რა იქნება, არ აქვთ ზოგადად გასვლის თავისუფლება, თუნდაც იგივე ძალიან ბევრი ოჯახი არსებობს, მე ძალიან ბევრი ოჯახი ხი ვიცი, როდესაც თავის საკუთარ შულს საღამოზე პარკში სასეირნოდ არ უშვებენ, იმიტომ რომ აი შენ არ უნდა გახვიდე, შეიძლება გახდე რაღაცა ცუდის მსხვერპლი. ამ შემთხვევაში მშობლები ვერც კი აცნობიერებენ იმას, რომ შეიძლება უარესი გაუკეთონ თავის შულს, ზუსტად ეს ჩაკეტილი ცხოვრება არის ერთ-ერთი ხელშეწყობი ფაქტორი იმის, რომ ნაადრევა ასაკში გადადგას ეს ნაბიჯი. თუმცა ხშირად არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ეს უბრალოდ დაბალი განათლების და დაბალი ცნობიერების. დიახ, ერთ-ერთი აი ტაბუდადებულ თემა, ტაბუდადებულ
გამორჩეული ახსენეთ თქვენ ეს სიტყვა და თქვენი მთავარი მესიჯი რა არის გაგზავნაც გინდოდათ საზოგადოებისთვის იყოს რომ ხმა ამოიღეთ. ანუ ეს იყო მთავარი რისი თქვაც გსურდათ აი ამ მთელი აქციის ფარგლებში. აი როგორ ფიქრობთ რამენად უწყობს ხელს გნებავთ მსგავსი ღონისძიებები ან იმისთვის რომ საზოგადოება გახდეს უფრო ასე ვთქვათ გახსნილი უფრო მეტად ისაუბრონ ასეთ პრობლემებზე და შესაბამისად ისევ საზოგადოებასთან ან შესაბამის ორგანოებთან ერთად ეძებონ გამოსავალი რამენად დიდია მნიშვნელობა ამგვარი აქციების მოკლედ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ აი ასეთ ადამიანებს ხმა ამოვაღებინოთ როგორ ფიქრობთ თქვენ? რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ყველა იმ შეხვედრაზე რომელიც კი გავმართეთ ჩვენ ამ აქციის ფარგლებში არა მხოლოდ ჩვენგან მიდიოდა ეს მესიჯი რომ აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ არამედ აუდიტორიის წევრები ყველა იგივეს ფიქრობდა და თვითონაც იგივეს ამბობდნენ რომ აუცილებელია მხოლოდ დაუშვათ აქ კი არ მოხდეს ასე ამ ფილმის და მხოლოდ ეს ფილმი კი არ უამრავი სხვა ფილმიც არსებობს და სხვა უამრავი საშუალება არსებობს კიდე რომ ადამიანებს ხმა მივაწვინოთ და ნახონ დაუშვათ და უფრო გაეცნონ და შესაბამისად დისკუსიის შესაძლებლობაც მიეცეთ. ისინი ამბობენ, რომ დიახ, აუცილებელია ამაზე ლაპარაკი, რაც უფრო მეტი ადამიანი ნახავს, მოისმენს და შესაბამისად თავის აზრს გამოთქვამს, ეს აუცილებლად გამოიღებს შედეგს. მაგალითად, ერთ-ერთ შეხვედრაზე ერთ-ერთმა ახალგაზრდა ვაჟმა თქვა, რომ ცოტაც უყურა ამ ფილმს, მან თქვა, რომ მე არა ვარო არც მოზალადე ვარო და არც ვაპირებო რომ მსგავსი რაღაცები გავაკეთო, მაგრამ მე ამ ფილმს რო უყურებ, მე შემცხვაო რომ მამაკაცი ვარო. და იცით რა და მან თვითონ ამ ბიჭმა გვირჩია, რომ მხოლოდ ჩვენთან კი არა, მხოლოდ ამ აუდიტორიაში კი არა, აუცილებლად სოფლებში, სადაც დაუშვათ უფრო ქალაქში კიდე შედარებით უფრო მეც ლაპარაკობენ ამაზე და ქალაქში კიდე უფრო მეტად თავისუფლები არიან ადამიანები, სოფლებშიო აუცილებლად გაიტანეთ და მსგავსი ფილმები აჩვენეთ და შესაბამისად დისკუსიებიც გამართეთ. არ მინდოდა რაღაცნაირად სოფელი და ქალაქი გამეყო, თითქოს ცდილობდი ეს კითხვა არ გამესვა, მაგრამ აი როგორ ფიქრობთ ამ თვალსაზრისით, სოფელში და ქალაქში ვითარება თუ გაირჩევა ერთმანეთისგან? ანუ ხომ არ გვაქვს უფრო მეტი ნაადრევი ქორწინების შემთხვევა სოფელში და ნაკლები ქალაქში? ხომ არ გვაქვს უფრო მეტი ძალადობის ფაქტი სოფელში და ნაკლები ქალაქში? აი ამ მიმართულებით ეს სხვაობა თუ არის თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ არის. ახლა ამის სტატისტიკა რამდენად არსებობს და უშუალოდ ესეთი ტიპის შემთხვევები ქალაქში უფრო ხდება თუ სოფელში, ეს ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ ისეთი ტიპის სოფლებში, სადაც დაუშვათ ძალიან მოშორებულები არიან მუნიციპალურ ცენტრს, თუ ამას კიდე ემატება ეთნიკური და რელიგიური განსხვავება და განსხვავებული კულტურა, რა თქმა უნდა, იქ კიდე უფრო მწვავედ დგას, ვფიქრობ, ესეთი ტიპის ეს საკითხი უფრო მწვავია და იქ გაცილებით უფრო ძნელია და უშუალოდ კიდე ილაპარაკონ ადამიანებმა და თქვან თავიანთი პრობლემის შესახებ, იმიტომ რომ უფრო ჩაკეტილი სივრცე და საზოგადოება იქ. და ხშირად კიდე იცით რა განცდა რჩება, ძალიან ბევრ ადამიანს თუნდაც უნდა ხმა იმაღლოს, თქვას, არა მარტო დაუშვა თავის პრობლემაზე თქვას, ზოგადად საზოგადოებაში არსებულ პრობლემაზე თქვას და გამოხატოს ღიად თავისი აზრი, მაგრამ ერიდება ამ აზრის გამოთქმას, იმიტომ რომ იცის, რომ საზოგადოებისაგან ვერ მიიღებს ამას და ეშინია, რომ მისი გამოთქმული აზრი მის მიმართ იქნება ცუდად მიმართული, არასწორად. დიახ. დიახ და აი ეს ხშირად, როდესაც ჩვენ ხვდებით ხოლმე ადამიანებს, ძალიან ხშირად მრჩება ხოლმე ამის განცდა და კი ბატონო. მოკლედ ის პირველი რაც სახელმწიფომ გააკეთა ნადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით, ეს არის კანონი 26 ნოემბერს საქართველოს პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო საქორწინო ასაკის შეზღუდვის შესახებ კანონში ცვლილება და 16 წელს მიღწეული არასრულწლოვანი პირის ქორწინება იკრძალება, ეს ამასთან შეერთდება სასამართლოს თანხმობა და ესეც მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ იქნება ორსულობან დაიბადება უკვე ბავშვი. თქვენ როგორ აფასებთ ნინო ამ სახელმწიფოს მხრიდან ამ გადადგმულ ნაბიჯს და დავიწყოთ იქიდან რომ სანამ აქამდე მივედით საკმაოდ რთული გზაგავი არათ, იყო ძალიან ბევრი მსხვერპლი, იყო ძალიან ბევრი ნაადრევი ქორწინება და ის ორგანიზაციები რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობდნენ თბილისში ძალიან დიდი საქმე გააკეთეს, მე ესე ვთვლი, ძალიან კარგი საქმე გააკეთეს, იმით რომ რაღაცა გარკვეული კუთხით პრევენცია მაინც მოხდეს ნაადრევი ქორწინების. რა თქმა უნდა, მე ამას მივიდა საკანონმდებლო დონემდე, კი, და მე ვთვლი, რომ ეს იყო ერთ-ერთი საკმაოდ წინ გადადგმული
Алина Биджи, ай ам надреви корцинების превенციის კუთხით, ერთია რომ მივიღეთ კანონი, მაგრამ ახლა უნდა დავველოდოთ როგორ მოხდება ай ам კანონის აღსრულება. Რამდენად ჩართული იქნება ყველა დაინტერესებული მხარე ამ კანონის აღსრულებაში და რამდენად დაინტერესებულია სახელმწიფო რეალურად იმაში, რომ მოახდინოს ნაადრევი ქორწინების პრევენცია. არის ხომ იგივე გენდერული თანასწორობის შესახებ კანონი, როდესაც 2010 წელს მივიღეთ. კანონი იყო მიღებული, მაგრამ რეალური სამოქმედო გეგმა იყო დადებული, მაგრამ რეალური ნაბიჯები გადადგმული იმისაკენ, რომ ამ კანონის იმპლემენტაცია მომხდარ იყო, არ იყო. ამიტომ თუ კანონის აღსრულება არ ხდება და არ არსებობს ის მექანიზმი, რაც ამას გააკონტროლებს, მაშინ რა აზრია კანონის მიღება? ამ შემთხვევაში რა მოლოდინი გაქვთ? ჩემი მოლოდინი არის ის, რომ ჩართული იქნება აუცილებლად ყველა ის დაინტერესებული სტრუქტურა, რომელიც უნდა იყოს ამაში ჩართული და ის ფაქტები, რაც იქნება გამოვლენილი ნაადრევი ქორწინების, იქნება შესაბამისად, ანუ არის სპეციალური სადამსჯელო ღონისძიებებიც გათვალისწინებული და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ის სადამსჯელო ღონისძიება იქნება გამოყენებული იმისათვის, რომ მოხდეს ამისი პრევენცია. და ჩვენ ხშირ შემთხვევაში, ხა იმ დღეს იმ შეხვედრაზე იყო ესეთი ფრაზა გაჟღერებული, რომ მაინც არ იმუშავებს ეს კანონი. დიახ, აქ ხაზი გაიზარდა თითქოს ეს მენტალური. კი, მაგრამ როდესაც გამოვლინდება რამდენიმე ფაქტი, სადაც დააკავებენ ადამიანს იმისთვის, რომ ხელი შეუწყო ნაადრევ ქორწინებას, ან შევიდა კავშირში ადრეულ ასაკში ყოფ გოგონასთან, ხო? ამ შემთხვევაში თუ მოხდება ამ ადამიანის წინააღმდეგ სადამსჯელო ღონისძიებების გამოყენება, ერთი ფაქტი, ორი ფაქტი, შემდეგ საქართველო ძალიან პატარა, ეს ინფორმაცია გავრცელდება და შემდეგ უკვე ჩემი აზრით ადამიანები საკუთარ თავს გაუფრთხილდებიან და ასეთ რამეს აღარ გააკეთებენ. და იმედი მაქვს, რომ სასამართლოს ხშირ შემთხვევაში, ანუ სასამართლოს გადაწყვეტილებით შესაძლებელი იქნება მხოლოდ აი ქორწინების სტრუქტურაშობა, თუმცა იმედი მაქვს, რომ ამ შემთხვევაში სასამართლოც იქნება სამართლიანი და ობიექტური. იქნება სამართლიანი და ობიექტური. ვიდრე საფრთხეებზე გკითხავდეთ ამ კანონის, მანამდე ჩვენ მინდა გაჩვენოთ მოგასმენოდ უფრო ზუსტად ახალციხელების მოსაზრება საქორწინო ასაკის შეზღუდვასთან დაკავშირებით. ჩვენ ახალციხის ქუჩებში გამოკითხეთ ადგილობრივები, მოდით ვნახოთ, რას ფიქრობენ ისინი ამის შესახებ. როგორ ფიქრობთ, უნდა ისჯებოდეს თუ არა არასრულწლოვანთა ქორწინება კანონით? ნამდვილად ისჯებოდეს. ისჯებოდეს. არასრულწლოვანთა ქორწინება ნამდვილად უნდა ისჯებოდეს. აბა იმეთი, რა ვიცი, მეტი მეორე პერიოდის ვეთქვით. რატო უნდა ისჯებოდეს? იმიტომ რომ ის არასრულწლოვანია. მეორე წუთი შეიძლება გაჩილდეს. მე ხვარით ის ჩამოყალიბებული არ არის. არ ფიქრობს იმას. იმ წუთია წამიერად ფიქრობს. მე აღარ ფიქრობს რა მოხდება. მე მგონი არა. იმიტომ რა ვიცი რა. ჯარ ვიცი ვერ გეტყვით. ფიქრობ უნდა ისჯებოდეს. ბავშვები არიან ჯერ. ჯერ ბავშვები არიან და იმიტომ. უნდა ისჯებოდეს. რატომ უნდა ისჯებოდეს? არასრულწლოვანი, როცა სრულწლოვანი გახდება, მაშინ შეიძლება რომ იყოს. კი, უნდა ისჯებოდეს, იმიტომ რომ არ არის კარგი, როდესაც არასრულწლოვანები ქორწინდებიან, იმიტომ რომ ვერ აანალიზებენ რა უნდა თმათ ცხოვრებაში და სწორად იქცევიან თუ არა. ამ დროს არ არიან ისინი ჩამოყალიბებული და თუ არა დასჯა, სხვანაირად ვერ მოხერხდება ჩემს აზრით ამის აღკვეთა. ალბათ უნდა ისჯებოდეს, ყველასაც ხერხს დღეისთვის, რომ ძირითადად თავით გადასაწყვეტია, ვისაც როგორ სურს, 18 წლამდე ალბათ. ალბათ ეს უფრო ოჯახიდან დამოდიოდეს ინიციატივა. დასჯამდე არ უნდა მივიდეს ჩემი აზრით ამის საქმე. უნდა ისჯებოდეს, მაგრამ აი ამას წინას როგორი შემთხვევაც იყო, ეგეთი შემთხვევები არ მოხდებოდეს, რომ უკვე შექმნილი ოჯახი და უჩიოდნენ და რაღაც ეგეთი რამე არა, მაგრამ ისე უნდა ისჯებოდეს. ჩემი აზრით საერთოდ ადრე არ უნდა გათხოვდნენ. არც ბიჭი, არც გოგო, არც ცოლი უნდა მოიყვანოს ადრე, არც გოგო ადრე უნდა გათხოვდეს. როგორც ვნახეთ, კანონის გამკაცრებას ახალციხეში საზოგადოდ გამოკითხული ადამიანების უმრავლესობა დადებითად აფასებს, თუმცა ჩნდება კითხვები, ხომ არ შეიძლება, რომ ამ კანონმა ერთგვარი საფრთხეები გააჩინოს, მაგალითად ნაყოფის ხელოვნური მოშორების ფაქტები გაზარდოს. როგორ ფიქრობთ, თუ ხედავთ ამ ან სხვა საფრთხეს ამ კანონის მიღებით ქვეყანაში?
სავარაუდოდ ალბათ კი არსებობს მსგავსი საფრთხეებიც და მე უბრალოდ სანამ ამას გავცემდი პასუხს ალბათ კიდე ისიც უნდა ითქვას რომ მოსახლეობაში არაერთგვაროვანი დამოკიდებულება გაჩნდა ზოგადად ამ კანონის მიმართ. აი რას გულისხმობდა ძალიან არ ვიცი მე ეს რამდენად შესაბამება სიმართლეს მაგრამ უკვეო დაწებულიაო იმ ქორწინებების უკვე შემდგარი ქორწინებების კანონის ამოქმედებამდე შემდგარი ქორწინებების დიახ და ეს რამდენად შეფერება სიმართლეს უბრალოდ არ ვიცი მაგრამ თუ დაუშვათ უარყოფითი დამოკიდებულება გაჩნდა საზოგადოებაში ამ კანონის მიმართ მე ფიქრობ რომ ის თუ ესეთი ფაქტები ხდება რომ დაუშვათ აქამდე უკვე მაგალითად რას გულისხმობ აი მაგალითად 1 წლის უკან არასრულწლოვნები დაუშვათ დაქორწინდნენ მაგრამ მათი ქორწინება არ იყო რეგისტრაციაში შესული ხო მაგრამ იყო ფაქტები რომ შვილის გაჩენის შემდეგ ეხლა მოინდომეს ქორწინების დარეგისტრირება და მოხდა ისე რომ საქმე აღიძრა და ადამიანების უარყოფითი დამოკიდებულება გაჩნდა ამის ასეთმა ფაქტებმა მე ვფიქრობ რომ თუ კი ეს კანონი მართლაც საბოლოოდ შევა ძალაში მე ვფიქრობ რომ წინა მომხდარი ფაქტების ეხლა კრიმინალიზაცია არ უნდა მოხდეს ანუ ის ფაქტები რაც აქამდე კანონის ამოქმედებამდე იყო იმათი დასჯა არ უნდა დაიწყონ ფიქრობ და სამომავლოდ უკვე კანონის ამოქმედების შემდეგ სამომავლოდ რა თქმა უნდა ყველანაირი ღონე და ნაბიჯი უნდა გადაიდგას იმისათვის რომ რამენაირად აღკვეთილი იქნას ეს არასრულწლოვნების დაქორწინება და ამ შემთხვევაში ფიქრობ მე რომ მოსახლეობაში ძნელად მეგულება ალბათ ისეთი ადამიანი ვინც მომხრე იყოს არასრულწლოვნების ქორწინების თუმცა რა თქმა უნდა იმ საფრთხეები რომ დაუშვათ უკანონო აბორტები ან რაღაცა მსგავსი ქმედებები განხორციელდეს იმის გამო თუ შიშის გამო რომ დაშლილი არ იქნენ რა თქმა უნდა ამ საფრთხე მე ვფიქრობ რომ არსებობს თქვენ რა საფრთხეს ხედავთ აი ამ კანონის მიღებიდან მე თავდაპირველად ალბათ ხედავ იმას რომ ეს გაჭირდება კანონის სრული ამოქმედება და გარკვეული დოზით მაინც გვექნება საქმე ნადრევი ქორწინების кейსები იქნება და აუცილებლად იქნება შემდეგ უკვე ამაზე ვთქვათ სადამსჯელო ღონისძიებები აი არც მინდა ესე თყარო ვიხმარო იმიტომ რომ მაინც რთული ხა არასრულწლოვანი 18 წლამდე ადამიანი ბავშვი ითვლება როგორც ბავშვი შესაბამისად ბავშვის წინააღმდეგ რაღაცა განხორციელებული ქმედებები ჩვენთვის ვთქვათ მაინც მიუღებელია. მიგი ბატონს, როდესაც ისედაც უამრავი პატიმარი ყავს ქვეყანაში და ისედაც უამრავი რაღაც კრიმინალური შემთხვევები, აი კიდე დამატებით დაუშვათ ამის გამო, რომ რაღაც ადამიანები დაიჭირონ, რა თქმა უნდა, ამ ყველა გააპროტესტებს, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში ზოგადად მსგავსი ტიპის ქმედება ამ ეტაპზე მიართვლი რო ის კარგია, მაგრამ მსგავსი ტიპის ქმედება კრიმინალად და დანაშაულად არ აღიქმება საზოგადოებას. ისე როგორც მაგალითად ეკონომიკური დანაშაულის მიმართ ადამიანები უფრო ლოიალურები არიან ვიდრე სისხლის სამართლის დანაშაულის მიმართ. ისე არიან, ისე იქნებიან ამის მიმართაც პირველ ეტაპზე, მაგრამ ალბათ დადგება ჩვენს ქვეყანაში ის ეტაპი, როდესაც მაგალითად ისე როგორც ამერიკაში ან ევროპაში ხდება მსგავსი ტიპის ქმედება ების დასჯადობა და არავინ ამას არ აპროტესტებს, ალბათ ჩვენთანაც მსგავსი რაღაც. თუმცა საზოგადოება ამას ჩაულობებულობს როგორც დანაშაულს. ჩვენ ბოლოსკენ მივდივართ და ძალიან მინდა გკითხოთ, რადგან დანაშაულს ვეხებით და ხშირად ქალზე ძალადობა ხდება ოჯახებში და ნადრევი ქორწინებას თავმჯდომარე ოჯახის შექმნას გულისხმობს, რამდენად ადეკვატურად, რამდენად სწორად მოქმედებს შსს, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობას ამ მიმართულებით თქვენ როგორ შეაფასებდით? იყო გარკვეული პერიოდი, როდესაც აბსოლუტურად ალბათ ჩემ ვიტყოდი, რომ არის ყოველთვის უარყოფითი იყო მათი მხრიდანების, რასაც აკეთებდნენ, იმიტომ რომ სანამ რამდენიმე ათეული ქალი არ მოკლეს, მანამდე არ მოხდა რაღაცა ისეთი დროული რეაგირებები ამ кейსებზე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში პოლიცია იყო გულგრილი ქალის მიმართ ძალადობის ფაქტებზე და არ ახდენდა შესაბამის რეაგირებას. იყო ფაქტი, რომ ეს იყო ოჯახის საქმე, ესე ვთქვა და ანუ მიხედე რა შენ საქმეს და ანუ ამაზე ეცინებოდა. სანამ რამდენიმე ათეული ქალი არ მოკლეს, მანამდე არ გავიღვიძეთ ჩვენ. იმიტომ რომ ეს არ არის ზოგადად პოლიციის პრობლემა, იმ პოლიციაში ჩვეულებრივი ქართველი ადამიანები მუშაობენ. ეს არის ზოგადად ჩვენი ქართული საზოგადოების პრობლემა არის, როდესაც ვიძახით რომ ეს ჩემი ოჯახის საქმე და შენ არავინ გეკითხება, არ უნდა ჩაერიო ჩემი ოჯახის საქმეში, რაც ჩემი მე ვთვლი რომ ეს არის ძალიან არასწორი და რა თქმა უნდა ყოველ სტრუქ
სტრუქტურა უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული, იმის რომ არ მოხდეს ზალადობა. Და რა თქმა უნდა, რაც თავარია, საზოგადოების დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს. იგივე იმ ფილმში ძალიან ბევრი ადამიანი იყო, რომელიც იძახდა, რა თქმა უნდა, ახლა ხალი უნდა ცემო, ახლა თუ არ დაალაგებს სახწესიად, რა თქმა უნდა, უნდა ცემო. ახლა იმ კაცის გაზრდილი შვილი, იმ ქალის გაზრდილი, ქალის აქ კაცი არ არის, აქ საუბარი ვიცი, კაცი არ არის ამის შემწყნარებელი. თვითონ ქალები რას აკეთებენ? მოდი აქ და დავწერ. ნუ კი, აბა ქალმა უნდა მოითმინოს, აბა რა. იმიტომ რომ თუ ქმარი გცემ, შენ ქალი ხარ და შენ თავი უნდა დახარო, აბა რა. და ეხა იმ ქალის და იმ კაცის გაზრდილი შვილი რა უნდა იყოს? თუნდაც გადავხედოთ იმას, როგორ ზდიან ოჯახებში გოგონას, როგორ ზდიან ოჯახებში ბიჭს, ხო? ბიჭი ხარ, შენთვის ყველაფერი შეიძლება, შენ დედიკო ჭურჭელი არ გარეცხო, შენ ხო მამაკაცი ხარ. ანუ ბავშვობიდან ხდება ამ ყველაფრის ჩანერგვა. მე ალბათ ვთვლი, რომ ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ იმის უცნობიერება, აღვ ძალიან ბევრი უნდა რესურსი ჩავდოთ იმაში, რომ განათლება. აი დიახ, რაში ხედავთ გამოსავალს? საზოგადოების დამოკიდებულების შეცვლა არის, თანხმდებით ამაზე, რომ თავარი ძირეული ღერძი და თაობის გამოცვლა. ეს როგორ უნდა, ანუ ვფიქრობ, რომ ამას თაობის გამოცვლა და მანამდე არ, ეხა უკვე ნელ-ნელა სიტუაცია უკეთესობისკენ მიდის, იგივე ჩემი თაობა და ჩემზე ახალგაზრდა თაობა უკვე რომელიც მოდის, მე ძალიან უკვე ახალგაზრდებთან მოგ ძალიან ხშირი შეხება და ძალიან მიხარი ამ ბავშვების მოსაზრებებს რო ვისმენ. აბსოლუტურად სწორედ ესმით გენდერული თანასწორობის პრინციპი რა არის, ისე არ ესმის, როგორც შეიძლება ჩემ და ცოტა ჩემს ზემდგომ თაობას ესმოდეს, რომ იცი რა, გენდერული თანასწორობა ეს ნიშნავს იმას, რომ ქალი რაღაცა გამოდის, უფრო მეტი უფლებები აქვს ვიდრე მამაკაცს. პირატესია ვიდრე მამაკაცს. კი, პირატესია ვიდრე მამაკაცს და სხვა რაღაცა ამ დროს, ხო ეს ყველაფერი. ანუ უფრო მეტი ინვესტიცია უნდა გავაკეთოთ განათლებაში, ცნობიერების ამაღლებაში და რა თქმა უნდა თაობა, ახალი თაობა, რომელიც ძალიან ესეთი დამაიმედებელი თაობა მოდის, რომელიც ფიქრობ, რომ ნამდვილად რომელსაც შეუძლია რაღაც კარგი პოზიტიური ცვლილებები გამოიწვიოს. მადლობა ნინო და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. ნინო, თქვენ აი საზოგადოების დამოკიდებულებაზე საუბრობთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ ისით, რომ ერთხელ ჩატარებული ტრენინგით, ერთხელ ჩატარებული გაბართული დისკუსიით, ერთი ფილმის ჩვენებით ძალიან კარგად იცით, რომ ძნელია, როცა სხვა ღირებულებებით არ მინდა, ასე ვთქვათ, სხვა წესჩვეულებებით როცა ხარ გაზრდილი, აღზრდილი, ცოტა ძნელია ეს შეცვალა. თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს? როგორ ფიქრობთ, გარდა იმისა, რომ გავამკაცრეთ კანონი, კიდევ რა უნდა გაკეთდეს ამ ვითარების შესაძლებლად? ისევ და ისევ და ისევ მეც ვიტყვი განათლებას და ვითახვები ნინოს, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ აი სკოლებში, საბავშვო ბაღის ასაკიდან სკოლებში სამოქალაქო განათლება, მე ვფიქრობ, რომ ცენტრალური საგანი უნდა გახდეს სკოლებში. აქცენტი უნდა გაიზარდოს ამაში, რომ ადამიანები დაუშვათ ჩამოვაყალიბოთ სრულფასოვან პიროვნებებად. რიგ შემთხვევაში ხშირად მიფიქრია იმას, რომ მეც შვილების დედა ვარ და ვფიქრობ, და შოთ მნიშვნელოვანი კი არ არის ჩემ შულს ფიზიკა ეცოდინება თუ ქიმია თუ ქართული თუ უცხო ენა საუკეთესოდ. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ის ჩამოყალიბდეს პიროვნებად, რომ ის იყოს საზოგადოების სრულფასოვანი წევრი და მისი შექმნილი ოჯახი ასევე იყოს საზოგადოების ნორმალური წარმომადგენელი და მისი გაზრდილი შვილიც მერე საომალოდ იყოს ასევე ნორმალური და კარგი ადამიანი და არ იყოს მოძალადე და არ შექმნას მან საზოგადოებაში რაიმე პრობლემები. ამიტომ სხვა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში სხვას ვერაფერს ვერ ხვევდავ, თუ არა ბევრი ლაპარაკი აი ამ თემაზე ადრეული ასაკიდან და თაობების ცვლა, რა თქმა უნდა. ხო, იმიტომ რომ ის ბავშვი რომ სკოლაში ასწავლი, ის შემდგომ ბრუნდება სახლში, სადაც მის მშობლებს აბსოლუტურად განსხვავებული შეხედულება აქვს და მაინც რაც არ უნდა იყოს ოჯახიდან, ოჯახის წიაღიდან და ოჯახიდან მოვდივართ. ყველა და ალბათ ესე ძალიან დიდ როლს თამაშობს და ასრულებს. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები ვან მერსი კორპსის მცირე კავკასიის ალიანსების პროგრამის გენდერისა და მართლობის კონსულტანტი ნინო რუხაძე და ასევე World Vision საქართველოს სამცხე-ჯავახეთის სამხარეო განვითარების პროგრამის მენეჯერი ნინო ლომიძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ ქალზე ძალადობასა და ნაადრევი ქორწინების შესახებ საუბრობდით. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მომავალ პარასკევს კი განსხვავებული სტუმრებით ისევ ამ სტუდიაში დაგიბრუნდებით. ნახვამდის.